და ხელახლა მოგესალმებით. მომავლის ჭრეტა წინაპრებთან ერთად ჩვენ შეხვედრაზე. ამ სადაც გვინდა რომ ნაკლებად ლექცია არის ეს ამის იდეა უფრო ის არის რომ გავისაზროთ რომ ყოველთვის ვართ დაკავშირებულები ჩვენს წინაპრებთან ეს გაცნობიერებული გვაქვს თუ არა გვაქვს გაცნობიერებული და როდესაც ამას ვაცნობიერებთ და უფრო ამ მხრიდან ვუდგებით შეგვიძლია რომ უკვე გარკვევით დავკავშირეთ იმ ნაწილთან წინაპრების იმ სამფლობელოსთან, რაც არის სიმთელეში. იმიტომ რომ მთელი ყველა ნიჭიერ არ არიან სიმთელეში. და აი იმ სიმთელეში მყოფისგან ვითხოვოთ ხარდაჭერა, დახმარება, სიბრძნე და განსაკუთრებულად სარგებლიანი არის გარდამტეხ პერიოდებში, როგორებშიც ეხა ჩვენ ამ ბევრ ადგილას. მაშინ უფრო წარგედგინებით მე ვარ ანა ანთაძე. ვარ საქართველოში დაბადებული თბილისში, ქართველი წინაპრები მყავს. ნაწილობრივ ცხოვრობდი ავსტრიაში და გერმანიაში, სასწავლებლად ვიყავი. თუმცა ეხლა ძირითადად საქართველოში ვარ და მოგზაურობ ხშირად სხვადასხვა ადგილებში. წინაპრებთან დაკავშირებით აი ესე აი ამ მიდგომით დაახლოებით 4 წელია მუშაობ და ამან ძალიან საინტერესო პერსპექტივა შემოიტანა ჩემს ცხოვრებაში მსოფლიოზე. ანუ იმ რეალობის დანახვა, რომ ეხლა რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს სამყაროში, პოლიტიკურ რეალობაში, სოციალურ რეალობაში, აი რა კრიზისებიც არის და ადამიანთა შორის ისტორიულ ფონზე დაძაბულობები არის. უკვე ვუყურებ წინაპრული ჭრილიდან, რომ ყველაფერი ეს არის დაბადებული დიდი ხნის წინ კომპლექსური გრძელი ვითარებების და ისტორიების საფუძველზე. ანუ ის, რასაც ჩვენ დღეს ხვდებით, ჩვენს ქვეყანაში თუ მსოფლიოში არ დაბადებულა დღეს, ეს დარწმუნებული ვარ თქვენ იცით, არ მჭირდება ამის თქმა, მაგრამ კიდე სხვა ელემენტი ემატება, როცა გააზრებულად ვხედავთ, რომ უი, ხო, ეს ჩვენმა წინაპრებმა წამოიწყეს. და როდესაც ჩვენ ამავდროულად შეგვიძლია ავღიქვათ, რომ მართლა არსებობენ წინაპრები, არ არიან რაღაცა აბსტრაქტული ცნება, ნამდვილად არსებობენ წინაპრები, ჩვენ უკვე ორი რაღაცა მოცემულობიდან შეგვიძლია დავაკავშიროთ ეს ორი ერთმანეთთან და თუ უკვე ეს არის ჩვენი რეალობა, მოვიხმაროთ მათი დახმარება. მოუხმოთ. ოღონდ მათ სიბრძნეს მოუხმოთ, მათ სინათლეს მოუხმოთ, მათ სიყვარულს მოუხმოთ. და ვთხოვოთ, რომ ის რაც წამოიწყო წარსულში, ის მრავალი პრობლემა, რაც დღეს კარგად მოგვეხსენება არსებობს ჩვენს დედამიწაზე და კონკრეტულად საქართველოში, იმაში მხარი დაგვიჭირონ. მართლა დადგნენ ჩვენ სურგში და მართლა ძალიან ცოცხლად და ხიზლად და თუ ბარემ აქავართ, ისედაც აქავართ, ბარემ მიუდგეთ ისე, რომ შევძლოთ მართლა რაღაცის გაკეთება. იმიტომ რომ ინერციით შეიძლება გაიარო, მაგრამ ჯაჭვები არ გაწყდება ინერციით, თუ უბრალოდ გავყევით ტალღას. გამეორდება და ისევ გამეორდება და ისევ გამეორდება და წინაპრებს ეს წინაპრების სურვილი არ არის, რომ გამეორდეს ყოველ შემთხვევაში ნათელში მყოფი წინაპრების. იმიტომ რომ აი ჩვენს სათაურში მომავლის ჭვრეტა წინაპრებთან უკვე მოისაზრება რომ ეს საინტერესო როგორ ვთქვა, საინტერესო დროის პარადოქსი, რომ წინაპრები თითქოს არიან წარსულში, მაგრამ თან არა. იმიტომ რომ როდესაც რაღაცას ცვლით და ვთქვათ ზრუნვით თუ სხვა ფორმებით გამთელდებიან უფრო და უფრო გამოჯანსაღდებიან წინაპრები, ეს ჩვენს მომავალზეც ისახება. იმიტომ რომ მე ისინი ვისაც ვბადევთ გენეტიკურ კოდში აღარ აქვთ ისე მხოლოდ წნეხები, ხო?
და მომავალით შესაბამისად უფრო კარგი პერსპექტივებით არის გამდიდრებული. ამ ეს მაინც უკვე გადავედი, მაგრამ წელსაღან მინდოდა რომ ჯერ გაგცნობოდით. ესე იგი მე ვარ ანანთაძე. მინდა სიტყვა გადავცე ჩემს მეგობართან და პარტნიორთან ირინკასთან ერთად წამოვიწყეთ ვორქშოპებს ვატარებდით და რიტრიტებს წინაპართა კურნების პროცესის საქართველოში და ირინკა გვეხმარებოდა და მხარში გვედგა სულ. ირინკა არის ფანტასტიკური საუნდ ჰილერი და ფანტასტიკური ადამიანი. თუ გინდა რომ რაიმე შენს შესახებ თქვა. მადლობა, გამარჯობა. ხო, ირინა, მქვია მე ლოდია. ანას შესახებ გავიგე. როდესაც ის ჯერ არ იყო საქართველოში, ერთმა გოგონამ მეთხრა მის შესახებ, როდესაც ერთ-ერთ ფესტივალზე საუნდ მუსიკალური ინსტრუმენტებით რაღაც კურნების სესიას ვატარებდით, ასე ვთქვათ. და მაშინვე დაუკავშირდი ანას და გავიგე რომ აკეთებდა პროექტს, რომელიც გულისხმობდა რომ საქართველოში ესე იგი ეძიებდა მთებში, ხევსურეთში და თუშეთში და ფშავში და მაგ მიდამოებში სიბრძნებს, მითოლოგიას და ესეთ წინაპრულ საიდუმლოებს. ხო და მაშინვე ესე იგი ძალიან აღვთოვანდი და რომ ჩამოვიდა უკვე მოვისმინე მისი კვლევების შესახებ და მანდ გავიგე პირველად რომ ასევე რაღაცნაირად ესეთ წინაპრულ კურნებებს აკეთებდა და მას შემდეგ მაქსიმალურად ვეცადე რომ ასთანყოფილიყავი მისგან მესწავლა და დაავსტრებულიყავი ყველაფერს რაც ხდებოდა და რაც მოახდინეთ. და ძალიან მადლიერი ვარ მისი გამოჩენით ჩვენთან საქართველოში და საერთოდ დედამიწაზეც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიკეთე მომიტანა მე ამ ყველაფერმა და მათ შორის ვადევნებ თვალყურს სხვებს ჩვენ რაღაც სამდღიანი გასვლები გქონდა დაფინანსებული ეს პროექტი დაწერეთ და დაფინანსეს და სხვა ადგილებში ნუნისში მაგალითად ქონა გასვლა და რამოდენიმე ადამიანი იყო ხოლმე 10-ან 12-ან 15 და სამი დღე მათთან ერთად მუშაობა და ჩემი თავისთვისაც და მათთვისაც როგორი საინტერესო და ჯადოსნური იყო ნამდვილად გასაოცარი იყო მოკლედ და ხო ნამდვილად მე ვფიქრობ რომ დღესდღეობით გვესაჭიროება რაც შეიძლება ბევრი სიცხადე და ბევრი დახმარება ყველა მხრიდან რომ ძლიერად ვიდგეთ და ნათლად ვხედავდეთ მოცემულ სურათს და ვინარჩუნებდეთ ჩვენ თავთან კავშირს უნებასთან თუ წინაპრებთან და მე ხარია რომ აქ ვართ ყველანი ვინც ვართ და იმედი მაქვს რომ ყველანი რაღაცას ახალს შევიცნობთ, იმიტომ რომ ალბათ სადღაც ვინც აქ ვართ ახლა ყველას ქონდა ეს ინტერესი ან ძახი რომ წინაპრები სადღაც მაგან მოგვიყვანა აქ და მართლაც ძალიან საინტერესო თემა არის. ძალიან ღრმა და ჯადოსნური და იმედი მაქვს რომ ყველა კმაყოფილები და დაუცვლელები ცოდნით და სიახლეებით დავამთავრებთ ამ დღეს და ეს კიდე გაგრძელდება ცხოვრებაშიც რომ მხოლოდ ის მომენტიც რომ გვახსოვდეს რომ წინაპრები არსებობენ და ჩვენთან არიან და ჩვენში არიან უკვე დიდი ძალა და მხარდაჭერა და თანადგომა არის ყოველდღიურობაშიც და ცხოვრების გზაზე და მადლობელი ვარ და მოხარული ვარ და
ჩვენ ვიცით. დიდი მადლობა ირინკა. მადლობა. ხო, ეგრე არის ვართ კავშირში წინაპრებთან და მხოლოდ ეგ ძალიან ის არის რა ქვია მართალი ხარ რომ უკვე კავშირში რომ ვიცით რომ ვართ წინაპრები ჩვენში არიან ჩვენს სისხლში არიან ჩვენს გენეტიკაში არიან და ჩვენ ვართ სახეები ასევე ჩვენი წინაპრების მნიშვნელოვანი ის არის რა ქვია ძალიან პერსპექტივა იმიტომ რომ ამ ჭრილიდან როცა ვუყურებთ აღარ ვხედავთ თავს ეგრე გამოყოფილად ან მარტოდ მნიშვნელოვანი არის რომ შევძლოთ ერთდროულად დავინახოთ საკუთარი თავი როგორც მე პიროვნება მე ანა შენ ირინკა შენ თათიანა და ამავდროულად დავინახოთ რომ კიდე სხვა რაღაცა ვართ მეტი ვართ ვიდრე მხოლოდ აი ეს მეს აღქმა უფრო მეტი ვიდრე ეგო ვართ ასევე ნაწილი ბევრად უფრო დიდი რაღაცა ჯგუფის კოლექტივის და აი წინაპართა კოლექტივი არის ერთ-ერთი ესეთი პრაქტიკულად სიმართლეში არსებული, ანუ ფიზიკურად ვართ მათი ნაწილი. და ამავდროულად კიდევ უფრო მეტი ვართ, არა ვართ მარტო ჩვენი წინაპრებიც, კიდევ ბევრად უფრო მეტი და სხვა რაღაცეები ვართ, ჩვენი ნაწილაკები, ჩვენი ხორცის და ვარსკვლავის ნაწილაკები რაღაცა დონეზე ერთი არის, ანუ ამ დონეზე შეგვიძლია კიდე უფრო გავაფართოვოთ ეს ჩვენი მეს წარმოდგენა და ავღიქვათ, რომ მთელი სამყარო ჩვენში არის და ჩვენ ვართ მთელ სამყაროში, მაგრამ ეხლა რომ არ წავიდეთ მაგ სფეროში და მაგ მასშტაბზე და დავრჩეთ წინაპართა მასშტაბზე. რაში შეიძლება ეს დაგვეხმაროს? პრაქტიკულად გულისხმობ, ანუ რა შეიძლება დაგვეხმაროს ეს დღეს ჩვენ რეალობაში, როდესაც არის გამწვავებები პოლიტიკური და საზოგადოებრივი. როგორ შეგვიძლია რომ მოვიხმაროთ ეს ცოდნა, რომ შეგვიძლია წინაპრებთან დაკავშირება. პირველი მინდა რომ მოგახსენოთ, რომ მნიშვნელოვანი არის ამავდროულად, როდესაც ვიცით, რომ წინაპრებთან დაკავშირება შეგვიძლია და სარგებლიანი არის, უბრალოდ განვასხვაოთ, რომ დიდი ვარაუდი არის, რომ ჩვენს წინაპრულ ხაზებში ყველა არ იქნება ფანტასტიურ მდგომარეობაში. ეს არ ნიშნავს, რომ ცუდი არის ვიღაცა, კარგი არის, უბრალოდ ეგრე არის, შეიძლება არ იყოს ძალიან ნათელ მდგომარეობაში, სხვადასხვა უამრავი მიზეზების გამო გარდაცვალების მერე. ამიტომ შეიძლება ძალიან კეთილი სურვილები გქონდეს, მაგრამ უბრალოდ არ იყოს იმ მდგომარეობაში, რომ მისი მოხმობით არ დაგვაზიანოს. ანუ ზოგადად არ ვარ გარო გარდაცვლილები მოუხმოთ ხოლმე ჩვენთან, გარდა იმისა თუ გვეცოდინება, რომ ისინი უკვე ისე კარგად არიან, რომ რეალურად უკვე აღარც აქვთ მათი იმ ცხოვრების იდენტობა, მიბმულობა იმ ცხოვრების იდენტობასთან, ვინც იყვნენ ამ ცხოვრებაში. ანუ რეალურად ისინი უკვე არიან რაღაცა წყაროსთან ბოლომდე დაკავშირებულები და უბრალოდ შეუძლიათ, რომ ასე ვთქვათ, ჩაიცვან ხოლმე ის სახე, რითიც ვიცნობთ მათ. და აი ამ სიახლოვის და დაკავშირების დონეზე უბრალოდ ჩვენ და მის სიყვარულისთვის და გათვალისწინებისთვის, რომ აი ესე გვეხილნონ. სხვა მხრივ, თუ არა ხარ გაწაფული, არ ვიცი, შამანი ქართული მთებიდან ძველი დროების, როგორც ყავდნენ ბევრი ქადაგები და ასე შემდეგ. დღეს ნაკლებად მათ ალბათ შეეძლოთ რომ მოეხმოთ და მათი საქმეც ეგ იყო, მაგრამ თუ ეგ არა ვართ, ჯობია რომ არ ვქნათ და მაგიტომ კაი არის რომ შევძლოთ განსხვავება და მოუხმოთ ხოლმე წინაპრებს, მაგრამ აი ყოველთვის თქვათ რომ ბრძენო ძველო სიყვარულით ახსავსე, რაც გინდათ, ოღონდ დავაკონკრეტოთ, ვის ვუხმობთ. ეგ ზოგადად კარგი ჩვევა არის, რომ შევძლოთ დავიმახსოვროთ, რომ დავაკონკრეტოთ ხოლმე, ვის ვუხმობთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ველი არის წინაპრების. ეს ამას რაც ეხება.
სხვა მხრივ, როდესაც ეს ვიცით და აი როგორც დღეს ჩვენ შეხვედრაზე ვუხმობთ ბრძენ და ძველ და სიყვარულით ახსოვს წინაპრებს. მათი ინტერესი არის, რადგან ან ბრძენ და ძველს რა გამოყოფს. ისინი უკვე ჯანსაღად არიან. ხო? ანუ არიან იმ სამყაროში გაიარეს პროცესი გასავლელი არის, როდესაც ამ ხორციელი ყოფიდან გარდაცვალების მერე გადადიხარ წინაპრულ ველში, პროცესი არის გასავლელი და უნდა იყო იმ ადგილას მისული, რომ გახსოვდეს ვინ ახარ რო ხარ წინაპარი და რისთვის გეხარ და რო ხარ კოლექტივი და არ იყო მოკლედ დაკარგული. ხო? სადღაც გაკვეხებული შუაში. ერთი ეგ. იმიტომ რომ ჩვენ ვისაც ვიხმობთ, გვინდა რომ მართლა შეძლონ, არა მარტო სურვილი ქონდეთ იმისი, რომ დაგვეხმარონ, არამედ იმის ძალაუფლება და ძალა ქონდეთ და ისეთ იმაზეც იყვნენ, რა ქვია, ღონეზე, ძალაზე, კავშირში, უფრო მეტად სიმთელეში ცნობიერები იყვნენ და მოკლედ ნათელი არსებები იყვნენ, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დაგვეხმარებიან, ხო? ამ ხრივ მათი მოხმობით და მათი პირველი ეგ, რომ ვანცხოვებთ, ვის ვუხმობთ და მერე შეგვიძლია მივიტანოთ თხოვნა მათთან. შეგვიძლია რომ გავუზიაროთ, რაც უფრო გულწრფელი არის ხოლმე ჩემი გამოცდილებიდან. ნაკლებად მნიშვნელოვანი არის რაღაცა ფორმა კონდეს ან ფორმაში იყოს ან ჩარჩოში მოხდენი. რა თქმა უნდა, პატივისცემა და რაღაცა ელემენტარული რაღაცების გათვალისწინება ყოველთვის კარგი არის, მაგრამ გულიდან რაღაცა შეიძლება ვთქვათ ჯავრის შეგრძნება გქონდეს, რომ რა არის ეს, რა დამიტოვე ამ რეალობაში, სად გამაჩინე ან ასე შემდეგ, ხო? რაღაც ცევდა გქონდეს და თუ ამას არ დავუმალოთ ხოლმე და გულწრფელად და გულიანად გავუზიარებთ, რაღაცა უფრო დგება ხოლმე კონტაქტი მართლა გულიანი და უფრო არის შანსი, რომ იგრძნო, რომ უი, მართლა ვიგრძენი, რომ მოვიდა აი ის რა და უკავი ვარ და უყვარ ვარ და არა ვარ მარტო და რაც შეუძლია იმას იზავს იმისათვის, რომ დამეხმაროს და ერთად გავიაროთ ეს პერიოდი. ესე იგი შეგვიძლია რომ მოუხმოთ და შეგვიძლია რომ ვთხოვოთ. შეგვიძლია უბრალოდ გავუზიაროთ რაღაცები, უბრალოდ ეგ იყოს. ან ასევე თხოვნით მივმართოთ, რომ რაღაც პიროვნულ დონეზე, რომ აი აქა და აქ ამ ცხოვრებაში, ჩემს ცხოვრებაში, აი ეს თემები მიმეორდება და მე მგონი შეიძლება ჩვენი ველიდან იყოს, წინაპრული ველიდან და შეგიძლია დახმარება გამომიგზავნო ამაში. ან ოჯახის დონეზე, ოჯახის სისტემაში რაიმე იყოს ყურადღება მისაქცევი და იმაზე თხოვოთ, რომ, რა ვიცი, დედაჩემს მიხედე, ავათარი, ასე შემდეგ, ანუ ესეც შეგვიძლია. ან შეგვიძლია ასევე პოლიტიკურ დონეზე და საზოგადოებრივ დონეზე. და როდესაც ვთქვათ, ახლა მიტინგები იყო და გამწყობებები იყო, რაც არ უნდა იყოს, ანუ ესეც საზოგადოებრივ დონეზეც, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად წინაპრული საქმე. არ არიან გამოკლებულები, ანუ ეხებათ, კი არა, მათი წამოწყებული არის რაღაცა მხრივ, ანუ ჩვენ ვაგრძელებთ რაღაცებს, რაც ჯერ არ მოგვარებულა და რაც დაიწყო დიდი ხნის წინ. და შეიძლება ვთხოვოთ, რომ გთხოვთ თქვენი სიბრძნით დაგვეხმარეთ და ხელი შეგვიწყეთ, რომ ამაში, რაშიც ახლა ამოყავით თავი და რაშიც ძალიან დიდი ხანია ვართ, რომ ისეთი გამოსავალი ვიპოვოთ, რომ აღარ ვიმეოროთ ესე ხშირად. შეძლოს ხალხმა გაიგოს, რომ აქვთ თავიანთი ხმის ამოღების ძალა და ამავდროს აღარ დაგვჭირდეს, რომ სხვა ინსტიტუციებზე გავწიოთ და პროექცირება გავუკეთოთ ჩვენს ძალას. სიტყვაზე ეს იქნებოდა ჩემი თხოვნა და ლოცვა მაგალითად, ხო? სიტყვაზე ვამბობ, ხა მე რაც მომდის დავში, მაგრამ ნებისმიერი რაღაცა რაც არის თქვენთვის, ანუ შეგვიძლია ვთხოვოთ მანდ სხვადასხვა აი ესეთ შრეებისათვის დახმარება. შრეებზე დახმარება. და მათ უყვართ, ან თუ არიან ისინი მართლა ჯანზე და არიან ის ნათელი ძველი წინაპრები, მათი ინტერესი არის, რომ ეს მოხდეს.
ანუ როგორც წესი, როდესაც ხნევდება სული და ხაზი მოდის უფრო და უფრო და უფრო და უფრო ჯანსაღ ფორმაში, მერე გადადიან უკვე ისეთ რაღაცაში. ოკეი, მობილის და ხაზი, ანუ აი ხაზის კურნებას რო ვაკეთებთ ხოლმე და ჩვენს პრაქტიკებში რასაც მე ასევე ვასწავლი, მთელი ხაზი როცა იკურნება, საგვარეულო ხაზი, მე უკვე თვითონ რო არ არიან მინუსში, დანაკლისში, ეს არ ნიშნავს, რომ ისინი არიან რაღაცა აბსოლუტურ მაშინ რა ქვია, სამოთხეში და არაფერი არ შეეცვლებათ. ეს უბრალოდ იმას ნიშნავს, რომ არიან უკვე მხნეთ და მობილიზებულები იმისათვის, რომ შეძლონ გააკეთონ რა ფუნქციათ აქვს და რა როლიც აქვთ და უკავიათ ამ უზარმაზარ ორგანიზმში, რაც არის სიცოცხლე და სამყარო. ასე რომ, როცა ისინი არიან კარგად და ჯანსაღად, როგორც წესი, მერე იწყებენ ხოლმე, აბა შევუდექით ახლა საქმეს, რაც არის გამოსასწორებელი, გამოვასწოროთ. იმიტომ რომ ერთი არის სულიერ დონეზე დაკავშირება მათთან და ამ სულიერ დონეზე, ვთქვათ, ლოცვა არა ნაკლებ მნიშვნელოვანი და ძლიერი არის, მაგრამ სხვა რაღაც არის, ვიდრე ნამდვილი ქმედება და პრაქტიკული ქმედება, ორივე მნიშვნელოვანი არის. ერთი მეორეს გარეშე არ იქნება ეფექტური. სულიერის გარეშე უბრალოდ დაკარგული იქნები და შეიძლება მილიარდი რაღაცა ვქნა ყოველ დღე, მაგრამ არანაირი ძალა არ გქონდეს მაგას, იმიტომ რომ არ მქონდეს სიმყარესთან და რაღაცა მნიშვნელოვანთან დაკავშირებული ეს რაღაცა უფრო დიდთან, ხო? და ვიმეორო რაღაცა სისულელეები, თუ დაკავებული ვიყო, აღონ სისულელეებით. არანაირი აზრი არ აქვს მაგას. ან უბრალოდ არასწორი რაღაცები გავაკეთო, არასწორი მიმართულებებით წავიდე და ინერციით წავიდე და კიდევ უფრო გავაუარესო სიტუაცია პიროვნული იქნება ეს თუ პოლიტიკური საზოგადოოდ ყველაფერზე შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ ეს მაგალითი და მეორეს მხრივ თუ უბრალოდ სულიერ დონეზე დავრჩებით და მარტო ვილოცებთ ისევ არ ვაკნინოთ მხოლოდ მაგას თუ ვიზავთ და მხოლოდ ამ სულიერ დონეს დავკავშირდებით ან მედიტაციებს გავაკეთებთ, ოღონდ პრაქტიკულ საქმეს და ქმედებას არ ვიზავთ, ვერ მოისხავს ის იმ ხილს და იმ ეფექტს, რაც გვინდა რომ მოვითხოვოთ ამითი, რასაც ვთხოვთ და რა განზრახვაც გვაქვს ამ დაკავშირებებით. ანუ ორივე გვჭირდება ერთდროულად. და ამისათვის წინაპრები ძალიან დამხმარენი არიან, ძალიან პრაქტიკული არსებები არიან, ესეთები არიან რა, რომ ოკეი, ეხლა ვიცით რაში იყო საქმე, რა არის გასაკურნი, ეხლა მიდით და ქენი ესა და ეს დაგეხმარები, მაგრამ ესე და ეს მოდით ეხლა გავაკეთოთ, ან გააკეთე, ან შენ ეს პატარა რაღაცა გააკეთე, ჩვენსაც მივხედავთ, შეიძლება არც კი იყო აზრზე, ისინი რას აკეთებდნენ, ჩვენი საქმეც არ იყოს ხოლმე. კარგი, ერთი წამი დავასტოპებ, რომ მოვიტანო ისევ ჩვენს თემაზე კონკრეტულად. იმიტომ რომ გვინდოდა, რომ ჩვენ ამ შეხვედრაზე თქვენთვის მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ ყოველივეს შეგეძლოთ, რომ გადახედოთ ამ ბოლო წელს, 2024 წელს, არ დავთქვი სპეციალურად ეს ჩვენი შეხვედრა რაღაცა პირველ იანვარს თუ 2 იანვარს თუ 3 იანვარს. არამედ ეხლა ცოტა გვიანი, იმიტომ რომ ის ახალი წელი კი არის, მაგრამ ვარსკვლავების დონეზე და ასტროლოგიის დონეზე არ არის ხოლმე მაგ დროს საერთოდ ჯერ განახლების ენერგია ეს პერიოდი დაიწყება ნელ-ნელა. ამიტომ ძალიან პოტენტური არის ახლა რომ გადავხედოთ 2024 წელს. და ეს თქვენ ნებისმიერ თქვენთაგანმა გადაწყვეტეთ როგორ დონეზე გინდათ რომ გააკეთოთ, იქნება ეს თქვენ პიროვნულ ცხოვრებაში, პირად ცხოვრებაში, თქვენ ოჯახში გამოცდილებაში. თუ იქნება ეს ასევე საქართველოზე თუ გინდათ რომ იკითხოთ პოლიტიკურ განვითარებებზე და მდგომარეობაზე რა მოიყვანა აქამდე. ეს თქვენზე არის. მაგრამ თავარი არის რომ
ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე, თუ გვინდა რომ წარმატებული წინსვლა გქონდეს, რომ ხანდახან დავაკვირდეთ, რაც მოხდა აქამდე. რომ გავაკეთოთ გადახარშვა. ეს ვიცით ალბათ, რომ რაღაცა ვთქვათ, გვესმის, რომ ჟურნალინგი ან რაღაცების ჩაწერა კაი არის, ან მედიტაცია კაი არის, ან უბრალოდ რაღაცების ესე გადახარშვა, ლაპარაკი კაი არის, ჯანსაღი არის, ყველაფერი ეს და მართალი არის, ეგრეა. და ამავდროულად ისევ, თუ ჩვენ მოუხმობთ მართლა უფრო ვრცელ ბრძენ პერსპექტივას და მიზანდასახულად ანუ ესე მართლა გიხმობთ ბრძენო ძალებო, გიხმობთ ჩემო ბრძენო ძოლს სიყვარული ახსოვს ეწინაპრება გთხოვთ, მოდით ჩემთან ახლოს ზურგში დამიდექი და ხელი შემიწყო რომ დავინახო ის, რაც მნიშვნელოვანი არის ჩემთვის რომ დავინახო აი ამ 2024 წელს რომ მე შევძლო განთავისუფლება რაღაცებისგან, რაც აღარ არის სარგებლიანი ჩემთვის, რომ წავიღო წინ და მივხვდა რა არის მნიშვნელოვანი, რომ წავიღო წინ, ან რა იყო ის თემები, რაც იყო განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ჩემთვის და რა აზრი ქონდა მაგას და რატომ. ანუ როცა უფრო მეტ როგორც ვთქვათ დახმარებას მოუხმობთ ჩვენთან, ისეთ დახმარებას, ვისაც აქვს უფრო ვრცელი პერსპექტივა რაღაცეებზე, ეს კიდევ უფრო სარგებლიანი შეიძლება იყოს ეს პრაქტიკა რაღაცების უკან გადახედვის და გადახარშვისთვის. მე აქედან გამომდინარე უკვე შეგვიძლია რომ გადავიდეთ, როდესაც ეს მოხდება და გადავიდეთ და ვთხოვოთ მსგავსი რაღაცა, ოღონდ მომავლისკენ გავიხედოთ ახლა და ვთხოვოთ რომ ბრძენო ძველ ძალებო გთხოვთ ხელი შემიწყო, რომ დავინახო ის, რაც ჩემთვის ახლა, ჩემს ცხოვრებაში, ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი არის, რომ ვიცოდე და დავინახო, რომ რაც შეიძლება სარგებლიანად ვიცხოვრო, ჩემთვის, ჩემს გარშემო მყოფი ადამიანებისათვის, ურთიერთობებისათვის, გარემოსათვის, ჩემი სულის წინაშე, აი ამ წელს, 2025 წელს. გთხოვ, ხელი შემიწყო იმაში, რომ ჩემ ბედისწერასთან და ჩემი ბედისწერის წინაშე ვიყო სუფთად. არ მქონდეს სირცხვილის შეგრძნება, ან დანაშაულის, ან სინანულის შეგრძნება, როდესაც ვიფიქრებ ცნებაზე, რომ რა არის ჩემი ბედისწერისთვის მოვედი აქ, ხო? აი ეს რაღაცნაირი დიდი კითხვა არის და თუ ჩვენ რაც ძალიან გასაგები არის, ისევ არ იმავშვები ამას, მაგრამ თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ მაგაში შესვლას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან ინტენსიური არის ხოლმე, რომ შენი გზა იცხოვრო. ყოველთვის შენ გზას როცა ცხოვრობ, კაი ინტენსიური ბევრი რაღაცები მოკლედ მოხდება შენს გზაზე და ჭირდება მაგისათვის მე ყურადღების მიქცევა, თვალის გასწორება, საკუთარ თავთან, საკუთარ თავზე მუშაობა, ურთიერთობებზე მუშაობა და ასე შემდეგ და ძალიან გასაგები არის რომ ფსიქიკას უნდადეს ამისაგან გაქცევა. მაგრამ ისევ მაგიტომ გვჭირდება დახმარება, იმიტომ რომ ფსიქიკა ძალიან მარტივი არის რომ გაიქცეს. თუ არ გვეყოლება ვინმე ზურგში, ვინც გვეხმარება ამაში, დიდი შანსია რომ გავიყინოთ ან ავაქციოთ ყურადღება რამეს, რასაც ჭირდება და ყურადღება. ამიტომ აი ესეთი განზრახვით და სურვილით შეგვიძლია რომ მოვიპატიჟოთ ჩვენ წინაპრები და ვთხოვოთ რომ დაგვანახონ და ყურადღება მიგვაქცევინონ იმაზე, რაც არის ჩვენი დასანახი. რომ გამოვიყენოთ ეს დრო, რომ აქ ვართ. ხა ესე გადის ხოლმე დღეები, თითქოს ძალიან ჩვეულებრივი არის. გავიღვიძებ იმას, თქვენი ყავა დავლიე, ხა მეფიქრება რა მაგ გასაკეთებელი ველოსიპედი ავიღო თუ ის ავიღო თუ ველოსიპედი წავიდე თუ ფეხი წავიდე, ანუ სულ რაღაცა ეს საქმეები არის თავში, მაგრამ რაღაცა მომენტში რომ ჩერდები ხოლმე და ვფიქრობ, რომ როგორი უცნაური არის, რომ ცოცხალი ვარ. ანუ მართლა მათემატიკურად რო შეხედო და ბიოლოგიურად
ესეთი მცირე შანსი არის, რომ შეძლო მატერიაში დაბადება, რომელიც არის კომპლექსური როგორც ადამიანის. აი, ძალიან მცირე შანსი არის, რომ დაიბადო ადამიანად. საერთოდ მატერია რო შედგეს ფიზიკაში ესე არის, რა მატერია რო შედგეს პატარა რაღაცა მატერიაც. ძალიან დიდი დრო უნდა და ურთულესი არის. ანუ პოტენციალი არის სულ ყველგან, მაგრამ ის რომ მართლა მიიღოს რაღაცა ფორმა, რომ იყოს აი ეს რაღაცა პატარა ფორმა, აა ურთულესი პროცესია და მცირე შანსი არის. და მით უმეტეს როცა კომპლექსური არსება ხარ როგორც ადამიანი და ხარ ამ ცხოვრებაში და ძალიან მარტივია გეგონოს რომ ჩვეულებრივია და რა ვიცი ეს პრობლემები მაქვს ისინი მინდა ეს რაღაცეები არ მომწონს ის მომწონს მაგრამ გვავიწყდებოდეს რომ ვა განსაკუთრებული არის ძალიან ჯადოსნური არის ვინა ვარ რო ცოცხალი ვარ შემიძლია ხმის სამოღება შემიძლია გადაწყვეტილებების მიღება და ამ ცნობიერებიდან უკვე თან პასუხისმგებლობაც შემოდის, იმიტომ რომ არ ვიქნები დიდი ხანი, ყველა გარდავიცვლებით რაღაცა დღეს და ყველას დიდი ხანი გეცოცხლოთ და მრავალი ჟამი, მაგრამ რაღაც დროს ყველანი წავალთ, ხო? და კარგად გამოგვიყენებინოს ეს დრო, რაც აქავართ. ჩვენი სულიერი საზრდოთათვის და ჩვენი საზოგადოებისათვის და ურთიერთობებისათვის და იმ გარემოსათვის, რაშიც ვცხოვრობთ, იმიტომ რომ აქ დაიბადებიან კიდე, რომ მე ჩემი ხაზი მაინც რომც არ გავაგრძელო, სხვაების ხაზები დაიბადებიან, მომავალი გაგრძელდება და კაი სურვილი არის რომ ვუსურვოთ ჩვენს მომავალს, რომ კარგ რეალობაშია ცხოვროთ, უკეთესად ვიდრე ჩვენ, როგორც ალბათ ჩვენს ბებიებს და ბაბუებს უნდათ, რომ ჩვენ უკეთესად გვეცხოვრო ვიდრე მათ. ასე რომ ესეთი განზრახვა არის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის. და გვინდა რომ შევიდეთ პრაქტიკაში. და პრაქტიკაში ზუსტად ეგ გავაკეთოთ. ჯერ შევიდეთ იმაზე და ვთხოვოთ რომ დაგვანახონ განვლილი წელი და მე პატარა გამოსვლით გამოვიდეთ იქიდან რომ თქვენ მოგცემთ საშუალებას რომ თუ რაიმე გინდათ რომ ჩაწეროთ ამოვიდა ინფორმაცია კაი არის რომ ჩაწეროთ ჟურნალში იმიტომ რომ შეიძლება დაგავიწყდეს მე და მე მეორე შესვლა იმისი რომ იკითხოთ მომავალზე 2025 წელს სად არის ყურადღება მისაქცევი კონკრეტულად შენთვის რა იქნება სარგებლიანი რაზე მოახდინო ფოკუსირება რა არის კარგი რომ მოვიდეს შენს ცნობიერებაში ცხადი გახდეს მაგაში დაგეხმარონ და აი ამ პრაქტიკაში ნუ ინერვიულებთ თუ რაღაცები ისე ცხადად არ არის და თუ მხოლოდ აი შეგრძნების დონეზე და ენერგიის დონეზე დარჩა ეს მაინც ეფექტური არის და სხვა შრეებზე მუშავდება მე ესე იგი აი უფრო ქვეცნობიერი შრეებზე შეიძლება მე რეზონანსი მოხდეს დროში ანუ აი სიზმარში გაგრძელდეს ან მე თქვა ხვალ ან ამ დღეებში რაღაცა ისინი ამოვიდეს სოკოებივით აი პასუხებად და ასე შემდეგ ანუ არ დაისტრესოთ ამაზე რომ ეხლა ძალიან კონკრეტული რაღაცები უნდა დავინახო ან ასე შემდეგ მაგრამ არც გამორიცხოთ უბრალოდ ძალიან შვიდად და მითი უბრალოდ თქვენ განზრახვა გაუშვით და ეგეთი წესი არის ამ სამყაროში განზრახვას რო უშვებ ყველა ვარიანტში მოდის პასუხი ეგრე არის უბრალოდ უბრალოდ იყავი შენს ცენტრში და თვითონ ის რაღაცა ინფორმაცია მოვა ისე როგორც არის შენთვის გაკუთვნილი რომ მოვიდეს და თუ ეხლა არ მოვა რაღაცა სხვა მომენტში მოვა ეგრეა სანამ დავიწყებთ კითხვები ხო არა გააქვთ მე მაქვს კითხვები
მე მაინტერესებს სახელი? წინაპრების ლალი არ iPhone ეწერება. წერია მარტო. ხო, iPhone წერია. სასიამოვნოა ლალი. ჩემთვისაც სასიამოვნოა, ძალიან დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. ესე იგი, რა მაინტერესებს წინაპრების აი მოხმობას რო გულისხმობთ, თუ იგულისხმება, ამაში მაგალითად ჩვენ როგორც უმეტესობა ყოველ შემთხვევაში ქრისტიანული ეგრეგორის ხალხი ვართ, ვიხსენიებთ ხომ ჩვენს ვისაც ვიცნობთ ყოველ შემთხვევაში იმ წინაპრებს, ხო? აი მაგ დროს რა ხდება, ხო არ ვიცით ჩვენ ვინ არის ნათელ მხარეს და ვინ არის აქ ბნელ მხარეს, ვთქვათ, აი მაგ დროს რას ანუ მე კი ვიცი თქვათ რას ამბობს ეკლესია ხო მაგალითად მოიხსენეთ ვინც იცით რომ მონათლული იყო მაგრამ რეალურად ჩვენ ხო არ ვიცით რომ საით არიან ესენი რომელ მხარეს და მაგ დროს რა ვშვებით იცი რა მე ნაკლებად რელიგიურად ვიკავებ ამას, იმიტომ რომ ყველას გვაქვს წინაპრები რა რელიგიის რა რწმენაც არ უნდა გქონდეს აბსოლუტურად ყველას და სანამ საერთოდ იქნებოდა აი ეს ცნება დიდი რელიგიების, მონოთეისტური რელიგიები მანამდე ყავდნენ წინაპრები და მანამდეც იყო ყოველ კულტურას რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი წინაპრების მოხსენიების და წინაპრებთან რიტუალების ჩატარების ისინი აქვს ტრადიციები. უძველესი დროიდანაც ადამიანი არსებობს, ალბათ იმ დროიდან უკვე ეს იწყება. და მეორე ანუ ერთი ეს რაც გავიგე შენი კითხვიდან და მეორე ეხება ნდობას აი ეგ ესეთი რაღაც არის რომ ჩვენი მხრიდან რა შეგვიძლია გავაკეთოთ არის რომ დავაკონკრეტოთ ჩვენ სიტყვაში ვით უხმობთ და მე უკვე ჩვენზე არის რომ გამოვიჩინოთ ნდობა იმისი, რომ საპასუხოდ მოვა ის, რაც ვითხოვეთ და ასევე ვიყოთ ცნობის მოყვარენი, რომ მე გავიცნოთ ისინი. ანუ შეგვიძლია მე გეუბნები რომ შეგვიძლია დაკავშირება მათთან. ოღონდ ისე გვინდა იმათთან დაკავშირება, ვინც არიან კარგად უკვე, რომ სარგებლიანი იყოს მათთან დაკავშირება. მაგრამ როდესაც ხდება დაკავშირება, მე ეგ კითხვები შეგიძლია მიიტანო და გაიცნო თვითონ შენი წინაპრები ვინ იყვნენ ეგ ხალხი და კითხო ეგ ეგრე. პირველ კითხვას თუ შეიძლება ერთსაც შეკითხებით და всё. ანუ ჩვენი მოსვლა, ხო, ამ ვაპლაშენი როგორ იქნება? ამ მოსვლაზე, ანუ ამ პერიოდში ახლა რო ვარ მე მაგალითად ლალი, ხო? ამ წინაპრებზე ვგულისხმობთ თუ ხო შეიძლება ვთქვათ, აი რეინკარნაციულად ბევრჯერ მოვიდა ვთქვათ სული და იმათი წინაპრებიც იგულისხმება თუ მხოლოდ იმაზე ვის რა ხაზით ახლა მოვედი და ვთქვათ ახლა კაი კითხვა არის ლალი ესეთი კონკრეტიკისთვის. ჩვენ ახლა აქ მე ვახსენებ წინაპრებს, გულისხმობ სისხლის წინაპრებს, ანუ იმ წინაპრებს, ვინც ჩვენს განხორციელებაში მიიღეს მონაწილეობა. ანუ ის ვინც გენეტიკაში შენს სისხლში და ძვალში არის მაგ წინაპრებს. მაგრამ მართალი ხარ, არ შემოვიფარგლებით მხოლოდ ამითი. კიდე სხვა რაღაცა ნაწილებთან ვართ დაკავშირებულები და ვინცაც აქვს გამოცდილება სიცხადეში რომ სხვა ცხოვრებებში არსებობდა სხვა სახით არ არის აუცილებელი რომ იგივე წინაპრულ ველში ყოფილიყავი დაბადებული მაგრამ ეგ კიდე სხვა ის არის კიდე სხვა ვრცელი სხვა თემატიკა აქ გულისხმობთ მხოლოდ სისხლით წინაპრებს მათთვის ვინც გვიან შემოგვიერთდით გინდათ რომ მინდა რომ მოგახსენოთ ვიწერთ ამას და ავტვირთავთ ამ ჩვენ შეხვედრას ვებგვერდზე და შეძლებთ მე ნახოთ თათიანა მე მგონი გინდოდა რაიმის თქმა თუ ცდები
Mhm. მოგესალმებით. დიახ, ერთი კითხვა Salmi. მაქვს. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ ასე ვთქვათ შეხვედრისთვის, ონლაინ შეხვედრისთვის. კითხვას რაც შეეხება აი წინა კითხვას ასე ვთქვათ უკავშირდება, ანუ შესაძლებელია, რომ ვთქვათ, აი როგორც თქვენ ახსენეთ, რომ უფრო ანუ დაკავშირება ნათელწინაპრებთან არის უმჯობესი. ანუ რამდენად შესაძლებელია, რომ თქვა დაუკავშირდეთ არანათელ ან ნათელში მყოფ წინაპარს ამ მომენტისთვის და თუ არის შესაძლებელი, რომ აი რაიმე ზიანი მიადგეს, აი მათთან დაკავშირებით თვითონ იმას, ვინც მათ უკავშირდება. Mhm. ხო, არ ვარგა რომ დაუკავშირდეთ მათ, ვინც არ არიან ჯერ კარგად და ჯერ არ არიან, ასე ვთქვათ, რასაც უწოდებ ნათელში, ვინც არ არიან ჯერ სამფლობელოში წინაპართა, სრულყოფილ წინაპართა სამფლობელოში, სხვადასხვა სახელი შეგვიძლია უწოდოთ ამას. მაგრამ ზიანი არის იმიტომ, რომ იმათვისაც არ ვარგა, ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ ჯერ თუ არ აქვთ პროცესი ბოლომდე გავლილი, ეს უფრო აჯაჭვებს ისევ, ანუ მათი მოხმობით ჩვენ კიდევ ვაბრძანებთ და აჯაჭვებს აქ ამ სამყაროს. ანუ ეგეც არ ვარგა და თან არ ვარგა, იმიტომ რომ როგორ ვთქვა, მაგალითად ქუჩაში და გიგრძნია, რომ რაღაცა ადგილები აი არ არის ჯანსაღი, რომ იქ იყო რაღაცა ძალიან ისეთი ენერგია ტრიალებს, ხო? საბოლოო ჯამში ბუდა იტყოდა, რომ ყველგან შეგიძლია იყო და შენი სული არასდროს არ ტყდება აბსოლუტურად. მაგრამ ესე რაღაცა ყოველდღიურ პრაგმატულ დონეზე არ ვარგა, იმიტომ რომ ცნობიერებისთვის შეიძლება იყოს, ანუ უფრო არასასიამოვნო ეფექტები შეიძლება გამოიწვიოს, ვიდრე ჩვენ გვინდა, ანუ ჩვენი განზრახვა თუ არის რომ მოვიდოთ დახმარება ვითხოვოთ, რაღაცა განწმენდვა ან ფარულობა, უბრალოდ მაგას ვერ მოგცემენ ეგენი. იმიტომ არ არის რომ რაღაცა ბოროტები არიან ან რაღაც, უბრალოდ არ არიან ჯერ კარგად თვითონ პირიქით აქეთ ჭირდებათ დახმარება. ჩვენ კურნების პროცესში მაგას ვაკეთებთ, რომ ძველების და ბრძენების და იმ ძლიერების დახმარებით ვთხოვთ, რომ მათ დაეხმარონ ამათ, ვისაც ჭირდებათ კიდე კურნება და რომ ესენიც იგივენაირ მდგომარეობაზე გავიდნენ, ხო? ოღონდ ჩვენ პირდაპირ არ უკავშირდებით, იმიტომ რომ მაგას ჩვენ ვერ დავეხმარებით პირდაპირ. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ რომ ეს როლი ვითამაშოთ, რომ დავაკავშიროთ და მოვითხოვოთ რაღაცები ამ ჩვენი ხმის ძალიდან გამომდინარე. გასაგებია. ასუხობს ეს შენ კითხვას? კი, როგორ არა, დიდი მადლობა. და თუ ანუ შეგვიძლია მაგის უზრუნველყოფა აი ამ დაკავშირებით, რომ აი მსგავს მდგომარეობაში მყოფ წინაპრებს არ დაუკავშირდებით და მხოლოდ მოვიხმოთ მათ, ვინც არიან ბრძენები. ანუ არის თქვათ აი ამის გარანტია, როგორ თქვა, ანუ შეგვიძლია რამენაირად აი პირდაპირ თქვათ ბრძენებზე გავიდეთ. გარი ჩვენი მიზანი. ანუ პროცესში, კურნების პროცესში ეგ არის ჩვენი მიზანი, როგორ ვაკეთებთ, იცი, ჯერ ვაკვირდებით ხოლმე ან გეტყვი ინდივიდუალურ სესიებზე რა ფორმატი გვაქვს და ასევე workshop-ის დროს რა ფორმატი გვაქვს. პირველი ეტაპი არის ყოველთვის რომ დავაკვირდეთ პირველ 4 მთავარ ხაზს, როგორ მდგომარეობაში არიან დედის მამის, მამის დედის და დედის მამის ხაზს და მერე ირჩევ ერთ ხაზს, რომ საფუძვლიანი კურნება მოხდეს, ვიყოთ ფოკუსირებულები და იმ ხაზზე ითხოვ და კავშირდები ისეთ წარმომადგენელთან, ეგრეთ წოდებულ უხუცესთან იმ ხაზის, ვისაც შეუძლია, რომ ეს როლი და ფუნქცია შეასრულოს და ვისაც შეგვიძლია, რომ ვთხოვოთ, აი ეს კავშირი და ეს თქვენი ურთიერთობა, ეს ურთიერთობა შენი და შენი უხუცესის, ეს უკვე თავისთავად არის კურნების მომტანი ხაზისთვის და შენთვის. ალბათ მისთვისაც, არ ვიცი. და
ხო, ეს არის ჩვენ ეს და ოღონდ პროცესი არის, ეს არ ხდება ერთ მომენტში. ეხლა დღეს ჩვენ ესეც სიღრმეში ვერ შევალთ, რადგან ანუ ჯერ არ არის ველში გარკვევა, ხო, უფრო ზოგადი შეხვედრა არის, მაგიტომ უფრო მსუბუქად დავიკავოთ ეს ჩვენი განზრახვა. უბრალოდ ეს კარგი არის რომ ვიცოდეთ, რომ არსებობს განსხვავება და ძალიან ბევრნაირი სახის მდგომარეობაში შეიძლება იყვნენ ჩვენი წინაპრები და როდესაც შევალთ ველში, უბრალოდ განვიზრახოთ, რომ ისინი ვინც არიან მართლა სიმთელეში, ისინი მოიწიონ ახლოს ცოტათი, შენი სივრცე მაინც კონდეს ესე, ნუ რავინ, ნუ მოგეწებება და ვინც ჯერ არ არის კარგად, ცოტა გაიწიოს უკან, მოგცეს უფრო მეტი სივრცე და ველი და უფრო შორს წრეზე გადგნენ. ესე პატივისცემით, არანაირი გაკიცხვით, უბრალოდ პატივისცემით ჩვენი ველი ჯანთაღის საზღვრების დაცვა არის თან ერთგვარი. გასაგებია, მადლობა დიდი. კარგი. გაიხარე. ერთი კითხვა იყო ჩატში, ეტაპზე ვართ ახლა. ახლა იყო პატარა ინტრო, ვილაპარაკეთ წინაპრებზე და ჩვენ შეხვედრის განზრახვაზე და ახლა შევალთ უკვე პრაქტიკაში. სადაც ვთხოვთ ბრძენ ძველ წინაპრებს სიყვარულში მყოფებს რომ დაგვეხმარონ და დაგვანახონ მათი დახმარებით მხარდაჭერით განვიზრახოთ რომ დავინახოთ განვლილი 2024 წელი რომ დავინახოთ ის მომენტები და თემები რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის რომ გაუშვათ და ცნობიერები ვიყოთ მაგისი და მერე გადავიდეთ და ვთხოვოთ რომ 2025 წელი გვაჭრეტინონ დაგვანახონ რა იქნება მნიშვნელოვანი სად არის ჩვენი ფოკუსი და ყურადღება მნიშვნელოვანი რომ შევქმნათ ის რეალობა რაშიც გვინდა რომ ვიცხოვროთ კარგი ირინა რაიმე ხომ არ არის რაიმე გინდა რომ დაამატოს სანამ დავიწყებთ თუ დავიწყოთ პირდაპირ დავიწყოთ კარგი მაშინ შეგიძლიათ რომ დახუჭოთ თვალები ისე მოთავსდეთ კომფორტულად თქვენთვის და ჩაისუნთქოთ რამოდენიმეჯერ ღრმად და უბრალოდ მოხვიდეთ იმ მდგომარეობაში გააკეთეთ ის რაც გეხმარებათ ხოლმე იმაში რომ იყოს შენს ცენტრში ნაკლებად გქონდეს ყურადღება გაფანტული არამედ გქონდეს შიგნით მყარად მე პირადად ამაში მეხმარება ხოლმე სუნთქვაზე დაკვირვება შეგრძნებების აღქმა სხეულში და ყურადღების ცოტათი ქვევით ჩატანა ჩემი სხეულის აი თეძოებთან, მუცელთან თავიდან უფრო ქვევით ჩატანა ენერგიის. ესევე დაკვირვება ფეხებში შეგრძნებებზე. აღქმა იმისი, რომ მიწასთან ვართ კავშირში და დამყარებულები და დამიწებულები ვართ. და როდესაც იგრძნობ, რომ ხარ შენს ცენტრში და დამიწებული ხარ, მოუხმო შენთან ისეთ ძალას, არ იყოს ეს ჯერ წინაპრული, მაგრამ ისეთ შენთვის ნაცნობ, საყვარელ დამხმარე ძალას იქნება ეს შენს რელიგიასთან დაკავშირებით, იესო თუ ბუდა თუ შენი მფარველი ანგელოზი იქნება თუ ბუნების მცნება თუ სიყვარულის მცნება თუ ღმერთი პირდაპირ. არ აქვს მნიშვნელობა, მთავარი არის რომ ისეთი არსება თუ ძალა იყოს,
რასაც ენდობი და რასთანაც გაქვს კავშირი რეგულარულად. როცა იგრძნობ კავშირს, მიესალმე ამ შემს დაახმარე ძალას. მადლობა გადავხადე გამოჩენისათვის და ამ კავშირისათვის. და ასევე თხოვე, რომ შეავლოს თვალი შენს სხეულს და შენს პირად სივრცეს და თუ კი რაიმე შეამჩნევს შენს ველში, რაც არ არის შენთვის სასარგებლო, თხოვე რომ გაგიწმინდოს ველიდან. და ასევე თხოვე, რომ ძლიერი მფარველი სფერო შეგიქმნას შენი პირადი სივრცის გარშემო. ისეთი, რომელიც არის ერთგვარი ფილტრი და უშვებს კარგ რაღაცებს შენთან, მაგრამ არაფერს, რაც არ არის შენთვის სასარგებლო. ჩვენიერი. და ახლა დააკვირდი კარგად აი ამ მდგომარეობას, როცა ხარ შენს ცენტრში, ხარ დამიწებული, ხარ მხარდაჭერილი. შენი ველი გაწმენდილია და ხარ დაცული. უბრალოდ დააკვირდი ამ მდგომარეობას. და ახლა აი ამ მდგომარეობიდან, აი ამ სივრციდან შეამჩნიეთ და გახდით ცნობიერი იმისი, რომ ხარ ჩართული და წარმომადგენელი ნაწილი წინაპრული ქსელის. და დააკვირდი შენს გარშემო ამ წინაპრულ ველს. და პატივისცემით, მაგრამ თხოვე, რომ ამ ველში, შენს წინაპრულ ველში, ვინც არის ძალიან მხნედ, ძლიერად, ზუსტად ახსოვს ვინც არის მართლა და რა არის მისი ბუნება და არის სიყვარულში დაფუძნებული და წყაროსთან პირდაპირ კავშირში ღვთაებრივთან, აი ის ნაწილი მოვიდეს უფრო ახლოს შენთან. გელია წარმოიდგინო თითქოს წრე იკვრება შენს გარშემო შენი ნათელი წინაპრების. და ამავდროულად თხოვე, ასევე პატივისცემით, მაგრამ უბრალოდ თხოვე, რომ ვინც ჯერ არ არის მართლა კარგად თავის პროცესშია და ამ შემდეგ, ცოტათი გაიწიოს უკან, ისე რომ შენს ველში არ იყოს პირდაპირ.
დააკვირდი ამ რეორგანიზებას. როგორი შეგრძნება არის, როდესაც ეს პროცესი ხდება რა. შენი ნათელი წინაპრები ცოტა უფრო ახლოს მოდიან შენთან და სიმძიმე ცოტა გარეთ იწევს. და ახლა ამ სივრციდან შეიძლება მიმართო. შეიძლება ერთ-ერთი წამოიწია განსაკუთრებით შენსკენ ამ შენი ნათელი წინაპრებიდან. ან შეიძლება უბრალოდ კოლექტივად ან ჯგუფად გესახებიან. არ აქვს მნიშვნელობა ან ენერგიათან შეგრძნების დონეზეც. მაგრამ აი ამ მათ ან ამას მიმართე თხოვნით რომ შენთან ერთად გადახედოს 2024 წელს და გაჩვენოს რა იქნება შენთვის სარგებლიანი და მნიშვნელოვანი. რაზე მიაქციო ყურადღება? რა იყო მთავარი თემები შენთვის ამ წელს? რას გიხმობს სამყარო რომ გადაამუშავო? და მსუბუქად თუ რაიმე ისეთი მწვავე ამოდის, ძალიან რბილად დარჩი საკუთარი თავის მიმართ. და არ დაგავიწყდეს ის თქო ღრმად. და ახლა თხოვე რომ გაჩვენოს ის რაღაცები, რაც სარგებლიანი იქნება რომ გაუშვა და რისთვისაც მართლა ხარ მზად რომ გაუშვა. ხანდახან გვინდა რაღაცას გაუშვათ, მაგრამ არ ვარ ჯერ მზად. გაჩვენოს ის, რისთვისაც ხარ მზად რომ გაუშვა. და როდესაც შენთვის ეგ გახდება ცხადი, შეგიძლია თხოვნით მიმართო, რომ დაგეხმაროს იმაში, პირდაპირ და უშუალოდ ხელი შეგიწყოს, რომ შენ შეძლო გაშვება ამ რაღაცების. თხოვე. და ახლა თხოვე ასევე
რომ გაჩვენოს ახლა ის რაღაცეები, ან ის თემები 2024 წლის შენთვის, შენს ცხოვრებაში, რაც უკვე ამ წელს 24-ში წამოიჩინა თავი და გაგრძელდება 2025-ში. ესე იგი, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ წაიღო წინ. როცა საკმარისად იქნება შენთვის ეს ცხადი, შეგიძლია მადლობა გადაუხადო. ძალიან მსუბუქად თან დარჩი აი ამ კავშირში, ამ კავშირის შეგრძნებაში, მაგრამ შეგიძლია მსუბუქად ყურადღება გადმოიტანო ისევ აქეთ და თუ გაქვს ჟურნალი, კი არა და რვეული, ან ფურცელი და პასტა, რაიმე თუ ისეთი იქნა გაზიარებული შენთვის, რაც გინდა რომ დაიმახსოვრო, შეგიძლია ჩამოწერო. გამოძრავ სხეული ცოტათი მობილიზდა ისე რომ შენი სხეულიც იყოს კომფორტში. მის ერთი მომენტი სიჩუმეში თავს რომ მოხდეს აი იმის დალექვა რაც გაზიარდა ეხლა. დარჩი შენ სხეულში. იგრძენი რომ იკავებ შენ სხეულის სივრცეს. შენ უპირველეს სახლს. და მოვემზადოთ ნელა მეორე შესვლისათვის. სადაც ვთხოვთ რომ დაგვენახონ მომავალი. მომავალში რა არის მნიშვნელოვანი რომ დავინახოთ ის. ასე როცა იქნები მზად ისევ მოიგე შენს
პოზიციას სხეულებრივის ისე რომ იგრძნო თავი კომფორტში, მაგრამ ამავდროულად იგრძნოს ყურადღებით შინცვლა. შენ სუნთქვას ისევ მიიყევი, ისევ ყურადღებით უფრო ქვევითკენ შენი სხეულის ქვედა ნაწილებში. აღიქვი ისევ რომ ხარ კავშირში შენს დამხმარე ძალებთან. მათ უკავიათ შენი ზურგი, ხარს გიჭერენ. აღიქვი რომ შენი ველი არის სუფთა და ხარ დაცული. და ისევ როცა მიიტან ყურადღება შენს წინაპრულ ველში, ისევ დააკვირდი და ითხოვე რომ სიმთელეში მყოფი ნათელი ნაწილი მოიწევს ცოტა უფრო ახლოს. ვინც ჯერ არ არის კარგად, ცოტათი გაიწევს უკან. დაიმკვიდრე ეს პოზიცია შენს წინაპრულ სისტემაში. და ახლა თხოვე შენ სიმთელეში მყოფ წინაპრებს, თუ იმ ერთ წინაპარს, თუ ერთი არის, ვინც წამოიწია წინ განსაკუთრებით შენთვის, რომ დაგეხმაროს დაინახო ახლა რა არის მნიშვნელოვანი შენთვის დაინახო შენს 2025 წელზე. სადა გაქვს ყურადღება მისატანი? რა თემებზე? რა არეალში შენს ცხოვრებაში? და ასევე კითხე. ეხლა ამ მომენტში, ანუ ამ ეტაპზე, იანვარში, ამ პერიოდში, რა არის შენგან რა მოითხოვება ამასთან მიმართებაში, სადაც უნდა მიაქციო ყურადღება? ჯერჯერობით უბრალოდ იყო და იყო ამ პროცესირების პერიოდში, დაისვენო, წარმოსახო, წარმოიდგინო რა გინდა რომ გააჩინო მომავალში, თუ რაღაცა არსებობს, რაც სარგებლიანი იქნებოდა რომ იმოქმედო უბრალოდ დაგანახოს შემდეგი ნაბიჯი რა არის შენთვის. იქნება ეს დასვენება თუ აქტიურობა. და ასევე კითხე, თუ უნდა რომ გაგიზიაროს რაიმე, შენს
მოწოდების გზასთან დაკავშირებით. მე კონკრეტულად ეხლა რა არის მნიშვნელოვანი რომ იცოდე ამ შენს მოწოდების გზასთან დაკავშირებით. რისთვის ხარ აქ? და როგორ შეუძლია მას დაგეხმაროს იმაში, რომ შენ კიდევ უფრო მეტად განახორციელო ის, ვინც მართლა ხარ და რისთვისაც მოხვედი. და ასევე ეს შენთვის თუ არის სასურველი, თუ არ დარჩი აი ამ ეტაპზე. მაგრამ შეგიძლია კითხვა, თუ უნდა რომ დაგანახოს ზოგადად საქართველოში საზოგადოებრივ დონეზე. რა არის კონკრეტულად შენი როლი ამასთან დაკავშირებით? როგორ შეგიძლია იმონაწილეო ისე რომ შენი იქნება ეს პატარა თუ როგორი ღვაწლიც არ უნდა იყოს სასიკეთოდ და სასარგებლოდ მოხმარდეს საზოგადოებას. და ასევე როგორ ხედავს საქართველოს სასიკეთო განვითარებას? რა დაეხმარება ამაში ქვეყანას? და ვთხოვე ხო ჩვენს პრეზიდენტს ძველ სიყვარულით ახოსე წინაპრებს რომ დაგვილოცონ გზა და ცხოვრება. დაგილოცონ შენი მოწოდების გზა და შენს მოწოდების გზაში უფრო და უფრო ცხადად ჩადგომა და სვლა. ოვე ასევე რომ დაგილოცონ ოჯახის წევრები, საყვარელი ადამიანები შენთვის. და ასევე ვთხოვთ რომ დაგვილოცონ ზოგადად საქართველო. ხალხი, ყოველი წარმომადგენელი. და კარგად იყვნენ. და საღათ იყვნენ. და მშვიდობა იყოს, საღიგონი, სასარგებლო, სიკეთე, ძნული განვითარება.
და აქედან შეგვიძლია ასევე ლოცვითი განზრახვა, კიდევ უფრო ფართოდ გავშალოთ და გავაგზავნოთ ზოგადად მსოფლიოზე. და ზოგადად სამყაროზე. და ძალიან დიდი მადლობა შეგიძლიათ გადავხადოთ. და იცოდეთ, რომ ეს კავშირი ყოველთვის გაქვთ. ყოველთვის შეგიძლიათ, რომ აი ამ ბრძენ სიმთელეში მყოფ ნაწილთან დაკავშირდეთ. უბრალოდ თქვენ ეს უნდა მოითხოვოთ, მოუხმოთ. მაგრამ ეხლა ამ მომენტისათვის მოიტანეთ ისევ ყურადღება, ნელა აქეთ. უზრუნველყავით, უზრუნველყოფინეთ თქვენს დამხმარე ძალებს, რომ თქვენი როი გაწმენდილია, დაცული არის. და ნელა გადმოიტანეთ ყურადღება, შეგიძლიათ გამოძრაოთ სხეული, ნელა. და როცა იქნებით მზად, თვალები გაახილეთ და ისევ თუ რაიმე გაზიარდა აქ თქვენთვის, რაც მნიშვნელოვანი არის გახსოვთ, გირჩევთ ჩაიწეროთ, თორე როგორც წესი გვავიწყდება ხოლმე. დაგვრჩა სულ 5 წუთი და შეგვიძლია დავუთმოთ კითხვები თუ გაქვთ ან თუ გინდათ რომ გააზიაროთ რაიმე თქვენს გამოცდილებაში 1-2 კითხვის დრო კიდე გვაქვს. შეიძლება დავიწყებ მაშინ. კი, თათიანა გისმენთ. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, აი თითქოს მედიტაციას რო ვაკეთებ ხოლმე ესეთი სიცხადით. ანუ ჩემი წინაპრები ეს რამოდენიმე ვინც გამოჩნდნენ, ანუ ძალიან ცხადად დავინახე თითქოს ანუ განსხეულებული, ანუ ადამიანის ფორმაში და რა ვიცი, ძალიან პოზიტიური გამოცდილება იყო, რა კითხვაც დავსვი, მიპასუხეს. და თითქოს უფრო მხიარულები იყვნენ, ვიდრე ამ ცხოვრებაში ცხოვრობდნენ, ანუ თითქოს უფრო მხიარულები და იმიტომ რომ მაგალითად ბაბუა ჩემი ესეთი მხიარული არ მახსოვდა მე ბოლო წლების განმავლობაში, რაც მე მოვესწარი მას უკვე დიდობაში რომ დამახსოვრებოდა, მაგრამ აი ამ პრაქტიკის დროს რაღაც ძალიან ეს იყო ხუმრობდა კიდევაც და თან გამიკვირდა, თან გამიხარდა ესე რომ ნახე. მადლობა დიდი. ძალიან კარგი თათიანა, მიხარია ეს ხო, მაგის ნიშანი არის, რომ კარგად არის. და ეგრე ხდება ხოლმე, რომ შეიძლება გვეგონოს იქიდან გამომდინარე, რაც გვახსოვს ამ ცხოვრებაში, როგორიც იყვნენ, გონია რომ მე იქითაც ეგრე უნდა იყოს და შეიძლება სულ სხვანაირი რაღაცა დაგხვდეს იქ. ორივე მხარე შეიძლება გვეგონოს, რომ უი ეს კარგად უნდა იყოს და ბევრად უფრო მეტი დახმარება ჭირდება, ან პირიქით და ძალიან კაი, მიხარია თუ კარგად არის და სარგებლიანი კავშირი არის ეს შენთვის და იცოდე რომ ეს ყოველთვის შეგიძლია რომ მოიხმარო და დაუკავშირდე და ხო რომ დაგაკვალიანოს როცა დაგჭირდება. დიდი მადლობა ანა, მადლობა.
კიდე ვინმე სხვა რა გაქვთ კითხვა? მადლობა მინდა გადავხადო ირინკას. ესე ჩანს თითქოს არ უკავია ბევრი სივრცე ხა თუ სიტყვა ლაპარაკზე ვიტყვით, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ფუნქცია უკავია ენერგეტიკულად ის არის ხოლმე იქაც რიტრიტებზე ჩემი ის იყო რა ქვია რიტუალურ ველში მისი სინათლით ანკეს ღუზას იკავებს ხოლმე და დიდი მადლობა ირინკა შენი არსისათვის და კავშირისათვის. მადლობა თქვენ ორივეს. გაიხარეს დიდი იმედი მაქვს რომ რაიმენაირად ყველასათვის იყო რაიმე რომ პატარა სარგებლიანი აქედან და იცოდეთ რომ არასდროს არ ახართ მარტო აი არასდროს და ყოველთვის შეგიძლია რომ დახმარება ითხოვა და ეს კაი არის არ არის ეგოისტური პირიქით რაც უფრო მეტი დახმარება გაქვს მით უფრო მეტი შეგიძლია დაეხმარო სხვებს ეგრეა მეც მოვიმადლიერებ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის და ზუსტად მაგის თქვა მინდოდა მეც რომ ხანდახან მხოლოდ ეგ გჭირდება რომ ეგოს ილუზიიდან გამოვიდეთ რომ მარტო ვართ და ყველაფერს მარტო უმკლავდებით და იმის გახსენება რომ რეალურად კავშირში ვართ კვანტურ სამყაროსთან იმაზე მეტნი ვართ ვიდრე გონია და იმაზე მეტ რამესთან კავშირში ვართ კავშირში ვიდრე გონია და იმ მხარდაჭერის შეგრძნება ხანდახან მხოლოდ ის რაც გჭირდება და მადლობა ამ კავშირისთვის და ვერის დაჭერისთვის ამინ მადლობა ძალიან ლამაზად თქვი ზუსტად ეგრეა ხო კარგი ირინკა ხმა გაქვს გამართული ლაპარაკ უი ეხლა მე თქვი მეც ვიტყვი მეთქი უზარმაზარ მადლობას და კიდევ მრავალს და სულ და ყოველთვის და როგორი საოცარი არის ყოველთვის ესეთი ისეთი ზუსტად იმას გავიგებ ხოლმე და იმას აღმოვაჩენ და იმას მივიღებ რაც ასე მჭირდება ხოლმე და რა კარგია რომ ეს გავაკეთეთ დღეს ერთად და ყველა რაღაცნაირად ვეზიარებთ საერთოდ ჯადოსნობას მადლობა დიდი ანა და მადლობა დიდი ყველს და წინაპრებს და მადლობა ყოველ თქვენ თითოეულს თქვენს და ჩვენს აკოფნას ჩვენს წინაპრებს და დამხმარე ძალებს და გისურვებთ ძალიან სარგებლო და გამაღვიძებელ, ოღონდ სასიამოვნოდ გამაღვიძებელ. ხანდახან არის ხოლმე გამაღვიძებელი გამოცდილებები, ცოტა შემაზრწუნებელი და ესე არ იყოს. და ესეთი იყოს, რომ აი ეს თბილი შეგრძნება, როცა გახსენდება ხარ და რაღაცების გადალახვა ბევრად უფრო მარტივი ხდება, რომც ის უსიამოვნო იყოს ის რაღაცა თავისთავად. ასე რომ და გვიგზნოს ბევრი თანადგომა და გვახსოვდეს, რომ არასდროს არ ვართ მარტო. ეგეთი წელი იყოს სავსე ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებებით და სულიერი და პიროვნული განვითარებებით. აბა სიკეთე თქვენ და სიკეთე. მადლობა. ბედნიერად. ორბასი მადლობა. ბედნიერად. მადლობა. გაეთ